ეს არის Asus ExpertBook სერია. ლეპტოპების ხაზი, რომელიც სპეციალურად ბიზნეს სეგმენტისთვის არის შექმნილი და სწორედ ისეთი მახასიათებლებით აწყობილი, როგორიც შეეფერება ბიზნეს კლასის ლეპტოპებს. დღეს ჩემთან ერთად არის ExpertBook სერიის ორი მოდელი, B3 და B9, და ვნახავ რა შემოგთავაზა Asus-მა ExpertBook სერიით. დავიწყოთ. დღევანდელი ვიდეოს მთავარი მოდელი იქნება B9, რადგან ის უფრო მძლავრი და კომპაქტურია ვიდრე B3 მოდელი. როგორც კი ყურცხსნით, ხვდება Asus-ის სუფთა და ელეგანტური დიზაინი. ალბათ ბევრს დაგაინტერესებთ, თუ რა მასალისაგან არის ეს ლეპტოპი აწყობილი, გვაქვს მაგნიუმისა და ლითიუმის ნაერთი და სწორედ ამ მასალის გამოყენებამ 990 გრამიანი ლეპტოპი შექმნა, რაც ძალიან მსუბუქი არის. მართალია 14-ინჩიანი ეკრანი აქვს და თვითონ ლეპტოპის ეკრანიდან გამომდინარე მსუბუქი უნდა იყოს, თუმცა 990 გრამი ძალიან მსუბუქია, ალბათ რამე თანხმებით. მოდით ახლა ვნახოთ, თუ რა პორტები გვაქვს ლეპტოპში. ნუ ზოგადად პატარა ლეპტოპებს პორტებში უჭირს ხოლმე, მაგრამ აქ მე მგონი საქმე კარგად გვაქვს. HDMI პორტი გვაქვს, ორი Thunderbolt პორტი, AUX-ი ურსასმენების შესაერთებლად, მეორე მხარეს ხდება სტანდარტული USB 3.2 პორტი და ჩართვა-გათიშვის ღილაკი, რომელშიც შეშენებულია თითის ანაბეჭდის სენსორი ლეპტოპის დაცულობისთვის. გავხსნათ ლეპტოპი და ვნახოთ რა ხდება შიგნით. პირველ რიგში, როგორც კი ლეპტოპს განხსნით და ინახავთ აი ამ პატარა კამერას, რომელიც არის 1080p Full HD რეზოლუციის, 30fps-ი, ანუ 30 კადრი წამში, და ამაში არის ჩაშენებული კიდევ ერთი დაცვის ფუნქცია, კონკრეტულად სახის ამომცნობის სენსორი, რომელიც უმალვე ხსნის ლეპტოპს, როდესაც მასზე იწყებთ მუშაობას. ახლა ვიდეოს ვიღებ Asus ExpertBook B9 მოდელით. გვაქვს 1080p რეზოლუციის 30fps-იანი კამერა და როგორც შეეფერება ბიზნეს კლასის მოდელებს, ვიღებ ძალიან მაგარი გამოსახულება გვაქვს. ასევე გვხვდება კომპაქტური კლავიატურა, როგორც შეეფერება 14-ინჩიან ლეპტოპს და ნუ Asus-ისთვის დამახასიათებელი ტექნოლოგია გვაქვს აქ გამოყენებული. ნამპადი არ არის კლავიატურაზე და გვაქვს trackpad-ში გამოტანილი და ერთი თითის დაჭერით შეგვიძლია ნამპადის ჩართვა და შემდგომ ისევ გამართვა. კლავიატურას რაც შეეხება კომპაქტური დიზაინი აქვს, როგორც უკვე ვახსენე, და გვაქვს backlight-ი უკანა განათება, რაც საშუალებას გვაძლევს ლეპტოპი ღამითაც უპრობლემოდ გამოვიყენო. ალბათ ამ ლეპტოპის ყველაზე მაგარი მახასიათებელია ეს მისი ეკრანი, რადგან გვაქვს OLED პანელი 100%-იანი DCI-P3. სულ რაღაც 0.02 წამი გვაქვს დაყოვნება, როგორც შეესაბამება OLED პანელებს. გვაქვს 2K რეზოლუცია 16:1-ზე თანაფარდობით და ძალიან მაგარი ეკრანი არის კონტენტის საყურებლად, იმიტომ რომ ძალიან კონტრასტული და მკვეთრი ფერები გვაქვს. რა თქმა უნდა, კარგი ეკრანი სჭირდება კარგი ინტერნალ მახასიათებლებით. პროცესორი არის Intel Core 7, არა Intel Core i7, არამედ Intel Core 7. ეს არის Intel-ის მიერ შექმნილი უახლესი თაობის პროცესორი, კონკრეტულად 150U ვერსია, რომელიც მუშაობს 5.4 მაქსიმალურ სამუშაო სიხშირეზე. ოპერატიულ მეხსიერებასაც შეეხება გვაქვს 32 GB LPDDR5X ტიპის, მაგრამ კომპლექტაციის შესაბამისად ამ ლეპტოპში 64 GB-იანი ოპერატიული მეხსიერება შეგვხვდებათ. იგივე სიტუაცია გვაქვს შიდა მეხსიერებაშიც, ამ კონკრეტულს 1 TB შიდა მეხსიერება აქვს, მაგრამ არის ვარიანტები, რომელსაც აქვს 2 TB შიდა მეხსიერება. რა თქმა უნდა, შიდა მეხსიერება ძალიან მნიშვნელოვანი არის ბიზნეს კლასის ლეპტოპისთვის, იმიტომ რომ უზარმაზარი ფაილები შეიძლება შეინახოთ ამ ლეპტოპში. შეიძლება ბევრმა იფიქროს, რომ რადგან ლეპტოპი არ არის აწყობილი ალუმინისაგან და გამოყენებულია ლითიუმისა და მაგნიუმის ნაერთი, არ იქნება საკმარისად დაცული, მაგრამ არა. ლეპტოპს აქვს სერტიფიცირებული სამხედრო დაცვა, რაც ხას უსვავს მის პრემიალურობას. კარგი ინტერნალ მახასიათებლებს, კარგი ელემენტი სჭირდება. ამ ლეპტოპში გვაქვს 63 ვატსაათიანი ელემენტი, რომელიც ერთი დღის განმავლობაში უპრობლემოდ იმუშავებს და დამუხტვა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი მსგავსი ტიპის ლეპტოპისათვის, რომელსაც ყოველდღურად გამოვიყენებთ, გვაქვს დამტენი 65 ვატიანი, რომელიც ლეპტოპს საშუალებას აძლევს 0-დან 50%-ამდე სულ რაღაც ნახევარ საათში დაიმუხტოს, რაც ფიქრობ ძალიან მაგარი შედეგია. ხოლო B9 მოდელზე რომ არ გამოგვივიდეს საუბარი, ვისაუბროთ შედაებით უფრო ხელმისაწვდომი ფასის ლეპტოპზე, B3 მოდელზე. აქაც დაახლოებით იგივე ელეგანტური და სუფთა დიზაინი გვაქვს უკანა მხარეს. გავხსნათ ლეპტოპი და აქ ხვდება რა. პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს ლეპტოპი ზომაში უფრო დიდია. კონკრეტულად 16-ინჩიანი ეკრანი გვაქვს 14-იანის ნაცვლად. IPS პანელი გვაქვს OLED-ის ნაცვლად და ხვდება 1080p Full HD რეზოლუციის ეკრანი. ინტერნალ მახასიათებლებში ჩამოუვარდება B9 მოდელს, თუმცა ესეც სრულიად საკმარისი არის ყოველდღიური დავალებების შესასრულებლად. კონკრეტულად i5-ის პროცესორი ხვდება, მე-13 თაობა და 16 GB ოპერატიული მეხსიერება. ასე რომ, თუ თქვენ ლეპტოპს ეძებთ, შედაებით უფრო ხელმისაწვდომ ფასად და ყოველდღიურად გამოსაყენებლად,
ვიგებრაო B3 მოდელიც იდეალური ვარიანტი იქნება და თქვენთვის. იმედია დღევანდელი ვიდეო 20 მაინც დაგეხმართ თუ ბიზნეს კლასის ლეპტოპს ეძებთ. საბოლოოდ რა შევაჯამოთ თუ უფრო ხელმისაწვდომ ფასად ეძებთ ბიზნეს კლასის ლეპტოპს, ვფიქრობ B3 იქნება თქვენთვის იდეალური არჩევანი. ხოლო თუ უფრო დიდი ფინანსების გაღება გინდათ ბიზნეს კლასის ლეპტოპის შესაძენად, ვფიქრობ რომ B9 მოდელი იქნება თქვენთვის იდეალური ვარიანტი. უფრო დეტალური მახასიათებლებით თუ დაინტერესდებით ამ ლეპტოპებთან დაკავშირებით, ვიდეოს ფეშ იქნება მითითებული ბმული და შეგიძლიათ იქ გადახვიდეთ და იქ უფრო მეტ დეტალს გაეცნოთ. ძალიან დიდი მადლობა, გვიყვეთ. ნახვამდის.